gewoon een beetje. Het schaam is wat ik aan het zien. Ik heb wat televisie al. Van normaal zijn dat wat je hoort, ja, Halfik. Ეხო პარასკევს არის სამეთვალყურო საბჭოს სხდომა და ამ სხდომაზე ჩვენ მივალთ ბორდის თანხმობა მივიღეთ უკვე და იმედია მობრძანდება ასევე ბატონი ტყემალაძეც და იქ გაგვცემს პასუხს ჩვენ შეკითხვებზე. ასევე ვაპირებ მე პირადად ბრძანების ჩემი სამსახურიდან გაშვების შესახებ გასაჩივრებას. ასევე ვაპირებ ყველა საერთაშორისო სტრუქტურასთან უკვე მაქვს ჩაწერილი შეხვედრები ელჩებთან, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან, ყველას დაუგზავნი წერილებს, მათ შორის Freedom House, სხვა გავლენიან ორგანიზაციებს, და გავაკეთებ ყველაფერს იმისათვის, რომ ხელისუფლებამ გადაიხადოს მაქსიმალურად მაღალი პოლიტიკური ფასი ამ გადაწყვეტილებისთვის. არანაირი არგუმენტი სხვა, რომ ეს არ არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, არ არსებობს. რაც შეეხება პროფესიაზე, საქმეზე და გაკეთებულ პროდუქციაზე მსჯელობას, ამას თავს ვერავინ და არავინ არ არიდებს. არც მე არ ვარიდებდი, ხო? მიკერძოებული, ეს არის ზეცართავის სახელი რა. ამიტომ შენ მე ზეცართავის სახელი უნდა განმიმარტო და გამიშალო რას გულისხმობ. მაგას ოღონდ ამის შიგნით ტელევიზიის შიგნით. ჩემთვის ეს არ თქვამს არავის.